სწორი კვება. ჯანსაღი ცხოვრების წესი. ჩვენ ვსაუბრობთ ჯანმრთელობაზე მოწვეულ სტუმრებთან ერთად. საინტერესო თემები, სასარგებლო რჩევები. შექმნით თქვენი ჯანმრთელობის ფორმულა მარია მუტიაშვილთან ერთად. მოგესალმებით. ეთერშია გადაცემა ჯანმრთელობის ფორმულა. მე კი მის წამყვანი მარია მუტიაშვილი გახლავართ. დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა არითმიები. ჩვენი გადაცემის სტუმარი კი გახლავთ კარდიოლოგიური კლინიკა ადაპტის ხელმძღვანელი და საქართველოს გულის ფონდის პრეზიდენტი ბატონი მერაბ მამაცაშვილი. დიდი მადლობა ბატონო მერაბ მობრძანებისათვის. დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა არითმიები და ზოგადად რო განვარდოთ რა არის პირველ რიგში არითმია. არითმია თვითონ ლაპარაკობს სახელი. ეს არის რიტმის დარღვევა. რიტმი და რიტმულობა გულის ფუნქციების ერთ-ერთი ძირითადი მონაკვეთია. ვინაიდან გულის რიტმულობის უზრუნველყოფა ხდება სინუსის კვანძის საშუალებით, სადაც ხდება ელექტრული იმპულსების თანმიმდევრული და რიტმული ჩასახვა. შესაბამისად ამ რიტმულობის დარღვევა წარმოადგენს არითმიას და მას მოსდევს უკვე ელექტრული იმპულსების დისრიტმიას, მოყვება შეკუმშვადობის დისრიტმია. ესე იგი, კუმშვადი თანმიმდევრული პროცესი ირღვევა. ესე იგი, აუცილებელია რიტმულობისათვის, რომ იმპულსი ჩაისახოს სინუსის კვანძში, ეგრეთ წოდებულ კისფლაკის კვანძში და შემდეგ მოხდეს მისი რეალიზაცია გულის კუნთის დანარჩენ კომუნიკაციებში. და ამ კომუნიკაციური საშუალების რეალიზაციისათვის არსებობს გამტარებელი სისტემა და ავტომატიის ცენტრები. ხდება იმპულსის ჩასახვა სინუსში, შემდეგ ხდება მისი გადანაცვლება მეორე რიგის ავტომატიის ცენტრში, ეს გახლავთ ატრივენტრიკულური კვანძი, ანუ აშუქთავარას კვანძი და შემდეგ ხდება მისი გადანაცვლება უკვე პურკინიის ბოჭკოებში და ისის ყონაში და პურკინიის ბოჭკოებში და ამ თქვათ მონაცვლეობით ხდება გულის კუნთის სრული აგზნება, რომელსაც მოყვება უკვე შეკუმშვა. აქედან გამომდინარე, შეიძლება ითქვას, რომ გულის კუნთი არა მარტო შეკუმშვადი მიოკარდიუმით არის აღჭურვილი და შეკუმშვადი ბოჭკოებით, არამედ სპეციფიკური გამტარებელი სისტემით, რომელიც ერთ-ერთი ძალიან საინტერესო ნაწილია გულის ელექტროფიზიოლოგიისა. ზუსტად ამ სისტემების დარღვევა იწვევს არითმიას და არითმია ეს შეიძლება ერთი სიტყვა, მაგრამ ელექტროფიზიოლოგიურად ის მოიცავს ძალიან მრავალ ასპექტს და მრავალი ტიპის დარღვევა შეიძლება დავაფიქსიროთ არითმიული, ანუ გამტარებელი სისტემის დეფექტების დროს. ძირითადად როდის ვითარდება არითმია, აქვს თუ არა მას ნერვული ფაქტორი, თუ მაპროვოცირებელი არის სხვა ფაქტორი? რა თქმა უნდა, ახლა არითმია შეიძლება ორად გავყოთ, ერთი რომელიც კარდიოლოგიური ფაქტორებით არის განპირობებული, ანუ ხდება რაიმე ტიპის დაზიანება გულის კუნთში, ეს არის თვითონ გულის კუნთის დაღადება, მიოკარდიუმის ინფარქტი, ეს არის კარდიომიოპათიები, ეს არის შეძენილი და თანაყოლილი ბანკები, ეს არის სარქველების ასიმეტრია, როდესაც ხდება სინუსის, როდესაც ხდება მიტრალური კვანძის პროლაბირება. ეს არის ძირითადად გულის დაავადებებით გამოწვეული, მაგრამ უფრო მეტი ექსტრაკარდიალური ფაქტორები იწვევს ამას ყველაფერს, ეს არის ენდოკრინული ფაქტორები, ეს არის ელექტროლიტური ფაქტორები, ეს არის ანთებადი ფაქტორები. თქვენ იცით, რომ იონური წონასწორობის დარღვევა, ელექტრონული დისბალანსი იწვევს სხვა გულის, თქვათ, გამტარებელ სისტემაში ელექტრული ტუმბოების დაზიანებას და ტუმბოსისტემის დისფუნქცია იწვევს წონასწორობის დარღვევას, ირღვევა ტრანსმემბრანული გრადიენტი და ამას მოსდევს მთელი რიგი არითმული, ანუ ელექტრული დაზიანებები. ესეც ერთ-ერთი მომენტია და ენდოკრინული ფაქტორები, როგორც მოგახსენეთ, ძალიან ხშირად ენდოკრინული ფაქტორები, ანუ გიპოთირეოზი, გიპერთირეოზი შეიძლება იყოს ამის მიზეზი, შეიძლება იყოს დიაბეტი, არსებობს იდეოპათიური წარმოშობის არითმიები, რომელსაც
არავითარი მიზეზი არ აქვს და ძალიან ღრმა კვლევების დროსაც ამისი აღმოჩენაც ძალიან ძნელია. როგორც ჩანს, ულტრასტრუქტურულ მეტაბოლურ დონეზე ხდება ისეთი გადანაცვლები, როცა ირღვევა ელექტრონული ბალანსი, ელექტრონული კონფიგურაცია, რომელსაც მოსდევს გარკვეული ექტოპიური, ჰეტეროტროპული კერების წარმოშობა და ამის შედეგად ხდება ესეთი დამატებითი შეკუმშვები, რომელიც არ არის სისტემაში ჩართული. როდის უნდა მივმართოთ ექიმს? ან როდის უნდა ჩავთვალოთ, რომ ეს არ არის სწორი და არის პათოლოგია? ნუ ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო თემაა. როდის უნდა მივმართოთ? რა თქმა უნდა, პირველ რიგში უნდა დავაფიქსიროთ რა სიმპტომებია და რა სიმპტომებით გვატყობინებს დაავადება თავს. ნუ ეს სიმპტომები, რა თქმა უნდა, არის გულის ფრიალი, გულის რაღაც აჩქარება, ანუ გულის გარკვეული რიტმის დარღვევა, რომელსაც პაციენტი გრძნობს თავისთავად. თქვენი კითხვა იმდენად არის საინტერესო, რომ არის ხშირად მთელი რიგი რიტმის დარღვევები, რომელიც არ მოითხოვს არავითარ სპეციალურ ჩარევას. არის ამავე დროს რიტმის დარღვევები უსიმპტომო, როცა პაციენტი შემთხვევით აღმოაჩენს ის ვერაფერს ვერ გრძნობს, მაგრამ მოიკიდეს მაჯაზე ხელს და ხედავს, რომ რაღაც გარკვეული ამოვარდნებს აქვს ადგილი. როგორც ჩანს, ესეთი ტიპის დარღვევები არ მოითხოვს განსაკუთრებულ ჩარევებს და განსაკუთრებულ ყურადღებას, როცა უსიმპტომოდ მიმდინარეობს. ამავე დროს მნიშვნელოვანია, თქვათ, დამატებითი, თქვათ, ექსტრა დარტყმები, ანუ ექსტრა სისტოლები, რამდენად ხშირია, იმის მიხედვით უნდა გადავწყვიტოთ, არის სპეციალური ჩარევა საჭირო თუ არა. ამ არითმიას მოყვება თუ არა დამატებითი სიმპტომები. ეს არის წონასწორობის დარღვევა, თავბრუსხვევა, გონების დაკარგვა. ამ შემთხვევაში ბუნებრივია, რა თქმა უნდა, ავადმყოფი მოითხოვს ჰოსპიტალიზაციას და მეორე უფრო ღრმა და გაფართოებული კვლევის ჩატარებას, რადგანაც გადასაწყვეტი იქნება შემდგომი მკურნალობის საკითხები. როგორია ზოგადად ნორმალური გულისცემა? ნორმალური გულისცემა, როგორც მოგახსენეთ, ეს არის სინუსური რიტმი, ანუ ის რიტმი, რომელიც სინუსის კვანძში ჩაისახება და როგორც მოგახსენეთ, სინუსის კვანძი არის პირველი რიგის ავტომატიის ცენტრი და მას აქვს უნარი ჩასახოს ელექტრული იმპულსები დაახლოებით 60-დან 90-მდე. ამ დიაპაზონში ეს ნორმალურ შეკუმშვათა რიცხვს მიეკუთვნება, მაგრამ თუ ამ დიაპაზონიდან გამოდის, მაშინ ეს უკვე შეიძლება ჩაითვალოს ან სინუსურ ბრადიკარდიად, ან სინუსურ ტაქიკარდიად და იმის მიხედვით წყდება საკითხი, რა უნდა გავაკეთოთ ამის შემდეგ. რა და რა სახის არითმია არსებობს? რას გვეტყვით არითმიის ტიპების შესახებ? არითმია უნდა დახასიათდეს იმის მიხედვით, რომელი სისტემაა დარღვეული გამტარებლობის. გულის ფუნქციების რომელი სისტემაა დარღვეული. როგორც მოგახსენეთ, გულს გააჩნია რიტმულობა, გულს გააჩნია ავტომატიზმი, გააჩნია გამტარებლობა, გააჩნია აგზნებადობა, გააჩნია რეფრაქტერობა და ამის მიხედვით, აი ამ სისტემების დაზიანების მიხედვით ხდება როგორი ტიპის დაზიანება ელექტრულ სისტემაში. თუ არის ავტომატიზმის დარღვევა, მაშინ უნდა ვივარაუდოთ, რომ აქ არის ან სინუსური არითმია, რომელიც უფრო რესპირატორულ არითმიას მიეკუთვნება, ანუ სუნთქვასთან არის დაკავშირებული, არის სინუსური ტაქიკარდია, არის სინუსური ბრადიკარდია, ეს არის სინუსის კვანძის სისუსტე, ეს ყველაფერი მიეკუთვნება ავტომატიზმის დარღვევას. არსებობს გამტარებელი სისტემა და გამტარებელი სისტემის დეფექტები. გამტარებელ სისტემაში არსებული დეფექტები ზუსტად გამოისახება სხვადასხვა ტიპის ბლოკადებში. გამტარებელი სისტემის დისფუნქცია ერთ-ერთი ის დარღვევა მიოკარდიუმში, რომელიც ხშირად მოითხოვს ინტერვენციას, ანუ ჩარევას გარკვეული დივაისების საშუალებით. რა თქმა უნდა, ერთ-ერთი ყველაზე აპრობირებული მეთოდი ეს გახლავთ პეისმეკერის, ანუ გულის სტიმულატორის იმპლანტაცია და აქ რა თქმა უნდა ძალიან შორს არის წასული ტექნიკა და არსებობს სხვადასხვა ტიპის მრავალფეროვანი სხვადასხვა
pacemaker-ი, რომელიც თქვათ გზნობიარეა ტემპერატურაზე, pacemaker-ი, რომელიც გზნობიარეა რიტმზე, pacemaker-ი მოთხოვნილების მიხედვით, pacemaker-ი, რომელიც ორკამერიანი pacemaker-ები, რომელიც სინქრონულად აწარმოებს სტიმულაციას როგორც წინაგულების, ისე პარკუჭების. არსებობს ამავე დროს 3D სტიმულატორები, ეგრეთ წოდებული ბივენტრიკულური სტიმულაციისთვის და თავისი პულს გენერატორით. ეს უკვე რესინქრონიზაციული თერაპიისთვის არის და არა მარტო გამტარებელი სისტემის პროტეზირებისათვის არის მოწოდებული, ის არის გარკვეული გულის კუნთის კუმშადობის აღდგენის და დამხმარე საშუალებაა. ვინაიდან მე კარგად მოგხსენებათ, რომ გულის მკურნალობა დღეს ძალიან შორს არის წასული და ძალიან დიდი მიღწევებია და ეს მიღწევები ძირითადად ტექნიკური, ინჟინერული მიღწევების საშუალებით ხდება. მთელი რიგი პრობლემები ფიზიოლოგიისა, ელექტროფიზიოლოგიის, სხვა ბიოლოგიური პროცესების ბოლომდე არ არის შესწავლილი, მაგრამ შესწავლილია მათი მართვის საშუალებები და ეს მართვის საშუალებები ზუსტად აი ამ სხვა ტექნიკური საშუალებების გამოყენებაში მდგომარეობს. აი გულის კუნთის აღდგენა არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი აქილევსის ქუსლი კარდიოლოგიის, სადაც ძალიან ძნელია გულის კუნთის სრული რეაბილიტაცია, როცა ის უკვე დაზიანებულია. თორე სიზარღვების აღდგენა, რეკონსტრუქცია შესაძლებელია გამტარებელი სისტემის პროტეზირება, მაგრამ როცა გულის კუნთი თავისთავად შელახულია, მისი აღდგენა ძნელია. და აი აქ მოწოდებული ერთ-ერთი ინოვაციური საშუალება რესინქრონიზაციული თერაპია, როდესაც ხდება ზუსტად აი 3 კამერიანი სტიმულატორის იმპლანტაცია, რომელიც ახერხებს ორივე პარკუჭის სინქრონულ რეჟიმში მუშაობას და ეს გარკვეულ დახმარებას ასდევს გულს და უფრო ეფექტური ხდება გულის კუნთის შეკუმშვა. შეიძლება კუმშვადობა თავისთავად არ იყოს მომატებული, მაგრამ მომატებული არის გემოდინამიური ეფექტი, გაცილებით უფრო დიდი, ანუ გადასროლის ეფექტი უფრო ენერგიულია და უფრო კარგად ხდება მისი რეალიზება სისხლის მიმოქცევის დიდ და მცირე წრეებში. ამიტომ ეს რესინქრონიზაციული თერაპია ერთ-ერთი საინტერესო მეთოდია. ძალიან საინტერესოა იმპლანტირებული კარდიოვერტერ დეფიბრილატორების ჩადგმა, როგორც მოგახსენებათ, არის მთელი რიგი დარღვევები გულის კუნთში, რომელიც სამწუხაროდ ვერ ემორჩილება სრულ აღდგენას და აქვს პაციენტს გარკვეული რისკები გულის გაჩერების, გულის ფიბრილაციის, პარკუჭების ფიბრილაციის, რომელიც ფაქტიურად ესეთი ფატალური და ფინალური ეტაპია პაციენტის ცხოვრების. ამიტომ აქ ხშირად ხდება ჩანერგვა კარდიოვერტერ დეფიბრილატორის, რომელიც მოთხოვნილების მიხედვით ირთვება ხოლმე. თუ იწყება ელექტრული ქაოსი გულის კუნთში, ამ დროს ხდება განმუხტვა და ეწოდებული ელექტროიმპულსური განმუხტვა თერაპია, რომლის შედეგადაც ხდება მისი აღდგენა. რა დროს ხდება ეს, როცა არის გამტარებელ სისტემაში რაიმე დეფექტები და განსაკუთრებით მაშინ, როცა არის დაბალი განდევნა, როცა გულის კუნთი შელახულია. ამ დროს ხდება ამ ტიპის ესეთი მოწყობილების მცირე მიკრომოწყობილების ჩანერგვა გულში. ეს მეორე მომენტია. არსებობს კიდევ თქვა მრავალი ის საშუალებები, რომელიც გვაძლევს იმის უფლებას, რომ მოვახდინოთ სრულფასოვანი და დროული რეგისტრაცია გულის კუნთში არსებული დარღვევებისა. ეს არის თქვა ჰოლტერის სისტემები, რომელიც ხდება ხანგრძლივი რეგისტრაცია გულის რიტმისა და მე ხდება მისი სრულფასოვანი შეფასება. ეხლა წამოვიდა ძალიან საინტერესო მეთოდები ეგრეთ წოდებული სატელეფონო Bluetooth სისტემით ხდება გადაცემა, შეიძლება პაციენტის გულის მუშაობაზე ელექტროკარდიოგრამის დაკვირვება შეიძლება მრავალი დიდი ხნის პერიოდის მანძილზე მოხდეს 2 კვირის. აი ჰოლტერის თქვა პირველი თაობის პრობლემები ის იყო, რომ
24 საათის მანძილზე ხშირად ვერ ხდებოდა იმ დარღვევების რეგისტრაცია, რომელიც ფაულად მიმდინარეობდა ორგანიზმში. ეხლა აი ამ ტელეფონი და Bluetooth-ის სისტემით გადამწყვეტების არსებობა იძლევა იმის საშუალებას, რომ ხანგრძლივად მოხდეს პაციენტზე დაკვირვება და თუ რაიმე პროცესი ფაულად მიმდინარეობს, მისი აღმოჩენა, თუნდაც ძილში. ჩვენ ვიცით, რომ ძილი უაღრესად გრძნობიარე სტადია ადამიანის ცხოვრებისა და ფუნქციონირებისა, ვიცით, რომ მთელი რიგი ინციდენტები გულის კუნთში, კატასტროფები ძილის პერიოდში ხდება, მაგრამ ყველა ერთბაშად არ ხდება ყველაფერს აქვს თავისი წინამორბედი ნიშნები და ამ წინამორბედი ნიშნების რეგისტრაციით ჩვენ შეგვიძლია მთელი რიგი პრობლემები მომავალში თავიდან ავიცილოთ. ამისათვის აუცილებელია დაკვირვება და თუნდაც ძილში დაკვირვება გულის მუშაობისა, მისი რიტმისა, მისი სიხშირისა, მისი თქვათ სხვა ტიპის გადახრებისა. ამ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია მთელ რიგ შემთხვევაში პროგნოზი გააუმჯობესოთ და ადამიანის ცხოვრება და ცხოვრების ხარისი უფრო გარანტირებული გავხადოთ. რა არის გულის ნაადრევის შეკუმშვა ექსტრასისტოლური არითმია? ექსტრასისტოლური არითმია გულის აგზნებადობის სისტემის დარღვევას მიეკუთვნება და ხდება ეგრეთ წოდებული ექტოპიური დამოუკიდებელი ავტომატიის ცენტრის შექმნა, რომელსაც შეუძლია დამოუკიდებლად ავტონომიურ რეჟიმში აწარმოოს დამოუკიდებელი ელექტრული შეკუმშვები, ელექტრული სისტოლები. ეს არის ექსტრა დარტყმა, რომელიც იმის მიხედვით საიდან არის ის ლოკალიზებული, აღმოცენებული, მას აქვს თავისებური კონფიგურაცია და განსხვავება ხდება, ეს არის თქვა წინაგულოვანი დაზიანების შედეგად, ეს არის კვანძოვანი დაზიანების შედეგად, ეს არის პარკუჭოვანი აგზნებადობის მომატების შედეგად. აი ზუსტად აქ არის საინტერესო თქვა ჩვენი ჩარევა, რამდენად აქტიურად უნდა ჩავერიოთ და რამდენად დიდი ყურადღება საჭირო ამ ყველაფრისათვის. დაახლოებით სოფლიოს 80% უკვე ხანში შესული ან ხანგადასული საშუალო ასაღით და ზემოთ ადამიანები დადიან სხვა რიტმის დაზიანებები და ეს განსაკუთრებით მიეკუთვნება ექსტრასისტოლურ არითმიებს. და ზუსტად ეს თანამგზავრი სიტუაცია ადამიანის ცხოვრებისა საინტერესოა მოითხოვს ჩარევას თუ არა. რა თქმა უნდა, უფრო უკეთესია რომ ნაკლები ჩარევა მოვახდინოთ, ვინაიდან გულის არითმის მკურნალობა ხშირ რიგ შემთხვევაში არის პროარითმული. არის მთელი რიგი პრეპარატები, რომელიც მოწოდებულია და ძალიან ეფექტურები არიან ამ მკურნალობისათვის, მაგრამ აქვს პროარითმული ეფექტი. მათ შეუძლიათ მთელ რიგ შემთხვევაში პირიქით არითმიის ხარისხი გაზარდონ, არა მარტო ხარისხი, სიხშირე გაზარდონ და უფრო რთული პრობლემები შეუქმნან მიოკარდიუმს, ვიდრე ეს არითმიის პირობებში წარმოიშვა. აქ რა არის? აქ არის ის საკითხი, რომ ხშირ შემთხვევაში გულის კუნთის დაზიანებული ნაწილები, ისინი, რომელიც მოითხოვენ მკურნალობას, ყველაზე უფრო მტკივნეულად აღიქვამენ ამ მკურნალობას. ის, ვისაც ესაჭიროება, არის რეზისტენტული ამ მკურნალობისათვის, სამწუხაროდ. ეს არის მიოკარდიუმის ინფარქტის შემდეგ განვითარებული სიტუაციები, ეს არის კარდიომიოპათიები, ეს მანკები, ანუ ის შემთხვევები, როცა გულის კუნთი დაზიანებულია და ამ დაზიანების შედეგად წარმოიშვება, თქვათ, ექსტრასისტოლური ტიპის არითმიები. აქ უბრალოდ ჩვენ უნდა შევაფასოთ, რამდენად ხშირია, თქვათ, დღე-ღამის მანძილზე ეს არითმიები, როგორი ტიპის არქიტექტურა აქვს ამ რიტმის დარღვევას, ეს არქიტექტურა გამოისახება მის დამოკიდებულებას ნორმალურ რიტმთან, ნორმალურ წინამდებარე სისტოლასთან, ერთმანეთს შორის გამტარებელი სტრუქტურების სინქრონიზაცია რამდენად არის დაცული, ანუ რამდენად მომატებულია, თქვათ, სხვა ინციდენტების რისკი. ამის შეფასება, რა თქმა უნდა, ხდება ხანგრძლივი მონიტორირების შედეგად და მერე უკვე წყვიტავთ, როგორი ტიპის ჩარევა უნდა მოხდეს. მთელი რიგი პრეპარატებია, რომელიც ამ შემთხვევაში ინიშნება და ეფექტურია. განსაკუთრებული, თქვათ, ერთ-ერთი ფორმა, რომელიც სამწუხაროდ ძალიან გახშირდა დღესდღეობით, არა მარტო საქართველოში, არამედ მთელ მსოფლიოში, ეს არის
წინაგულების სიმციმე, ანუ მოციმციმე არითმია, რომელიც მოითხოვს სპეციალურ მართვას. იმ შემთხვევაში თუ ის მუდმივი ფორმის არის, მაგრამ თუ ის არის გარდამავალი, მაშინ ის მოითხოვს აუცილებლად ძალიან ინტენსიურ ჩარევას, რომ მოხდეს მისი აღდგენა და მისი სრული ამ არითმიის სრული ლიკვიდაცია და შემდგომ მისი ნორმალური რიტმის შენარჩუნება. ამ შემთხვევაში არსებობს მთელი რიგი სხვა ტიპის ჩარევები, ერთ-ერთი ჩარევა, როგორც ცნობილია, ეს არის ფილტვის ვენების ელექტრული აბლაცია, რადიოსიხშიროვანი აბლაცია და ხდება ამ ფილტვის ვენების მოწვა ხდება, ანუ ელექტრული გათიშვა წინაგულებისა და ფილტვის ვენებისა. და ხშირად ძალიან ეფექტურია, ჩვენ გვყავს ბევრი პაციენტები, რომლებიც ამ ჩარევების შედეგად ჩვეულებრივ ინარჩუნებენ ნომოტოპურ რიტმს. რა გართულებები შეიძლება იქონიოს არითმიამ? გაჩნია რომელ არითმიას გულისხმობ თქვენ, თუ ექსტრასისტოლურ არითმიაზეა საუბარი, რა თქმა უნდა, პირველ რიგში უნდა შეფასდეს ავადმყოფის ზოგადი მდგომარეობა, როგორ რეაგირებს, თქვათ, ამ არითმიას ეს ერთი საკითხია, თქვათ, რა თქმა უნდა, მას უნდა აწუხებდეს მთელ რიგ შემთხვევაში, ეს არის დამატებითი დარტყმა, მომატებული სისტოლური შეგრძნება, მწვერვალის მიდამოში, გულის მწვერვალის მიდამოში შეიძლება იყოს რაღაც გარკვეული ჩავარდნის შეგრძნება, თითქოს ლიფტში ვარდება ადამიანი, ან შეიძლება იყოს რაღაც გულის ფრიალის რაღაცა ხანმოკლე შეგრძნებები. ეს თავისთავად რაც უშუალოდ აი ამ რიტმის დარღვევას მოსდევს. მაგრამ მას შეიძლება მოყოს სისტემური დარღვევებიც, როგორც მოგახსენეთ, ეს შეიძლება იყოს თავბრუსხვევა, წონასწორობის დაკარგვა, გონების დაკარგვა, ძლიერი სისუსტე, დაბალი წნევა. ეს ყველაფერი შეიძლება იყოს არითმიის გართულება და რა თქმა უნდა, ამ ტიპის სისტემური პასუხი არითმიაზე მოითხოვს ძალიან სერიოზულ ჩარევას და პირველ რიგში გამოკვლევას, რა თქმა უნდა. როგორი არის არითმიის დიაგნოსტიკა? ნუ არითმიის დიაგნოსტიკაში ოქროს სტანდარტი ელექტროკარდიოგრაფიაა და ეს ყველა მეთოდები, რაც ახლა ჩვენ ვისაუბრეთ, მოკლედ ეს ყველა მეთოდები არითმიის ელექტროკარდიოგრაფიის მოდიფიკაცია, იგივე ჰოლტერი თქვათ, მოხდება მისი ხანგრძლივი რეგისტრაცია, იგივე თქვათ რესინქრონიზაციაც, იგივე თქვათ სხვა ჩანერგები გულში, ეს ყველაფერი დამყარებულია ელექტროკარდიოგრამის თანმხლებ სისტემაზე, ელექტროკარდიოგრამის გარეშე არც ერთი საშუალებები არ არსებობს. ამიტომ დიაგნოსტიკაში ბუნებრივია ელექტროკარდიოგრამა ერთ-ერთი მთავარი, როგორც მოგახსენეთ, ჰოლტერირება არის ერთ-ერთი საინტერესო და აუცილებელი მეთოდი, რომელთაც ხდება დადგენა არითმიის ტიპისა ან მისი ლოკალიზაციისა და რა თქმა უნდა, ერთ-ერთი მთავარი მეთოდი არის გულის ელექტროფიზიოლოგიის გამოკვლევა. ანუ ელექტროფიზიოლოგიის გამოკვლევა ხდება ორგვარი მეთოდით, ეს არის ტრანსკათეტერული, ტრანსესოფაგური გამოკვლევა, ვინაიდან საყრაპავი უშუალოდ ეხება მარცხენა წინაგულს და მათი თქვათ ანატომიური კავშირის შედეგად შეიძლება ელექტრონული პირდაპირი იმპულსების რეგისტრაცია საყრაპავის საშუალებით. მაგრამ ესეც არ არის აბსოლუტურად ზუსტი საშუალება, უფრო ზუსტია, რა თქმა უნდა, გულის კათეტერიზაციის შედეგად მიღებული სხვა ელექტროგრამები და სხვა მიმდინარეობები, სხვა იმპულსების რეგისტრაცია. ჩვენ კარგად ვიცით, რომ არსებობს დამატებითი გამტარებელი სისტემა გულის კუნთში და ეს არის გულის ერთ-ერთი სისტემა აბერენტულობა. ეს აბერენტულობა არის ის საშუალება, რომელთაც გულის გამტარებელ სისტემას ეძლევა აუაროს კლასიკურ კომუნიკაციებს გვერდი, ანუ მოხდეს პარკუჭების აგზნება ატრივენტრიკულური კვანძის გარეშე, ანუ უფრო სწრაფად მოხდეს. ეს ერთი მხრივ თქვათ, მთელ რიგ შემთხვევაში დაცვითი მექანიზმია, მაგრამ მთელ რიგ შემთხვევაში დამატებითი თავისთქივილი გულისათვის, ვინაიდან ვითარდება რეენტრის ტიპის დარღვევები, რეენტრის ტიპის, ანუ ხელმეორე
იმპულსის შესვლა, როცა იმპულსი უფრო სწრაფი გზით გაივლის გზას პარკუჭებისაკენ, მაგრამ ის რეფრაქტერობის პერიოდიდან გამოსული არ არის და ის კიდევ გზნობიარეა აგზნებისათვის და ამიტომ მისი ხელმეორედ შესვლა უკან დაბრუნება გამტარებელ სისტემაში იწვევს დამატებით აგზნებას და ეგრეთ წოდებულ ექსტრასისტოლებს. ამ შემთხვევაში ვთქვათ, აბლაცია რადიოსიხშიროვანი ჩარევა უარესად ეფექტური საშუალებაა და ხდება დამატებითი გამტარი სისტემის კომუნიკაციების პალადინო კენტის ჯეიმსის კვანძის მოწვა რადიოტალღოვანი იმპულსებით და შეწყვეტა და მიმართვა გამტარებელი სისტემის ნორმალური მაგისტრალური გზით. მკურნალობის გზებზე რომ ვისაუბროთ, მოკლედ რომ ჩამოვაყალიბოთ, რა და რა მკურნალობის გზები არსებობს პაციენტი, როდესაც მოდის რა მკურნალობის გზები შეიძლება შევიმუშაოთ. ნუ ხა მკურნალობა, რა თქმა უნდა, აქ მკურნალობა ხდება ეტიოლოგიური და პათოგენეზური იმ დაზიანებებიდან გამომდინარე, ამ ინფორმაციიდან გამომდინარე, რასაც ჩვენ მივიღებთ და რასაც გავიგებთ. თუ არის თქვა ელექტრული დარღვევები, აი მაგალითად თუ არის ჰიპოკალიემია, მიზეზი ამის ყველაფრის და შეიძლება იყოს მიზეზი, თქვა მოციმციმე არითმიის, მაშინ ხდება თქვა კალიუმის ჩანაცვლება და ნუ გარკვეული ეფექტი მიღება ხერხდება. თუ არის თქვა ენდოკრინული პრობლემები, აქაც ჩანაცვლება უნდა მოხდეს, ჰორმონალური ჩანაცვლება და ესეც ერთ-ერთი საშუალებაა. მაგრამ ეს ყველაფერი დამხმარე საშუალება კი არა, ეს არის ძირითადი მიდგომაა, მაგრამ ამავე დროს აუცილებელი არითმიის მკურნალობა, ვინაიდან ახლა ჩვენ თუ შევავსეთ კალიუმით, მარტო კალიუმის შევსების შედეგად, თქვა მოციმციმე არითმია არ მოხერხდება, მოხსნა არ მოხერხდება. აქ არის მთელი რიგი სხვადასხვა საშუალებები, ნუ ერთ-ერთი როგორც მოვახსენეთ ელექტროიმპულსური თერაპია, ხდება ელექტროიმპულსური განმუხტვა ხდება და ამის შედეგად ხდება ნორმალური სინუსური რიტმის აღდგენა. ეს არის რა თქმა უნდა ჩარევითი თერაპია ესეც, მაგრამ არსებობს სხვადასხვა მედიკამენტები, რომლებიც ძალიან ეფექტურია. ეს არის ამიოდორონი, ეს არის დრონედარონი, ეს არის ფლეკაინიდი, ეს არის დიზოპირამიდი. ეს არის ყველა სხვა საშუალებები, რომელიც მოითხოვს ძალიან სერიოზულ მიდგომას, ვინაიდან ხშირ შემთხვევაში ის არითმიები, რომელიც ხდება კლინიკაში, თავისთავად არ არის იმდენად საშიში. ყველაზე საშიშია არასწორი მიდგომა და არასწორი მცდელობა ამ რიტმის აღდგენისა. ხშირად ამას შეიძლება მოყოს გამოუსწორებელი შეცდომა. შეიძლება ხშირად შეცდომა არც იყოს, მაგრამ მოყოს შედეგი მოხდეს ჩარევა ნორმალური. ამიტომ ყველა შემთხვევაში უნდა მოხდეს პაციენტის აბსოლუტური სრულფასოვანი გამოკვლევა, რომ რიტმის კორექცია მოხდეს სრულფასოვანი ან გამტარებელი სისტემის. და ბოლოს რას ურჩევდით პაციენტებს, რომლებსაც აქვთ არითმიის პრობლემა? ნუ ახლა იცით რა არის, თუ არის ექსტრასისტოლური არითმია და ეს ექსტრასისტოლური არითმია არის, თქვათ, ჩვეულებრივი, თავისი ჩვეულებრივი არქიტექტურით, რომელიც არ წარმოადგენს ხიფათს თვითონ გამტარებელი სისტემისათვის და გულის ფუნქციონირებისათვის, ამ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია ფილოსოფიურად მივიღეთ ამ საკითხს და დაველოდოთ როგორ განვითარდება მოვლენები. ამ შემთხვევაში არ უნდა იყოს ექსტრასისტოლები წუთში, თქვათ, 5-ზე უფრო მეტი, თუ არის, თქვათ, 10 და უფრო მეტი, ანუ თქვათ წუთში 5-10, 5-დან და უფრო მეტი, ანუ დღე-ღამეში 5000 და უფრო მეტი, რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში უნდა მოხდეს ანტიარითმული ჩარევა და მკურნალობა და მოხდეს მისი რეგულაცია მკურნალობის საშუალებით. თუ გამტარებელ სისტემაშია პრობლემა, რა თქმა უნდა, აქაც უნდა მოხდეს მცდელობა, რომ მოხდეს გამტარებელი სისტემის რესტავრაცია მედიკამენტოზური საშუალებებით, ანუ გამტარებელი სისტემის პროტეზირება მოხდეს. თუ ეს ვერ ხერხდება, მაშინ ამ შემთხვევაში საჭიროა უკვე პეისმეიკერის იმპლანტაცია. ამ შემთხვევაში თუ არის ეს ანუ ბოლო გზა არის პეისმეიკერის ჩადგმა? ხო, ამ გამტარებელი სისტემის დაზიანების დროს კი. თუ არის სხვადასხვა თქვათ იგივე დამატებითი გამტარებელი გზა, ამ შემთხვევაში ძალიან ეფექტურია
ეფექტური რადიოსიხშიროვანი აბლაცია და ძალიან ათვისებული მეთოდია, იოლად ხდება მიგნება ამ დამატებითი აღზნებადობის კერის და მე შესაბამისად აბლაცია, ანუ გაშვება იმპულსის, რომელიც ახერხებს, ამხორციელებს ამ გამტარებელი სისტემის შეწყვეტას, სისტემის შეწყვეტას კი არა, გამტარებული პროცესის შეწყვეტას. სხვა მეთოდები, რა თქმა უნდა, აქ ორად იღება, არის ტექნიკური საშუალებები, არის მექანიკური საშუალებები და არის მედიკამენტოზური საშუალებები. ან თავიდან გააჩნია სირთულეს, მაგრამ თუ შედარებით არ არის სირთულე, ვიწყებთ მედიკამენტური მკურნალობით. დასაგვირველია, რა თქმა უნდა. იგივე თქვა ახლა მოცემციმე არითმის თქვა საშუალო დროს არჩევის საშუალება, უკვე პაციენტი წყვეტავს, მას შეუძლია ელექტროიმპულსური თერაპიის შედეგად თქვა ხდება წამებში გამოხდა მოამზადებ პაციენტს, გაუკეთებ ამას და ის მზადაა რომ გააგრძელოს თავის ცხოვრება ჩვეულებრივად. მედიკამენტოზური თერაპია, თქვა ამ შემთხვევაში, თქვა იგივე ამიოდორონით უფრო დიდხანს მოითხოვს დაკვირვებას და ჩარევას. დაახლოებით 6-დან 12 საათამდე ხდება ამისი ნელ-ნელა მოხსნა ამ არითმის. ამ დროს ძალიან მნიშვნელოვანია შემადედებელი სისტემა, რომ მოცემციმე არითმიის დროს ყოველთვის არსებობს მაღალი რისკი იმის, რომ მოხდეს თრომბოზული მასების ჩამოყალიბება მარცხენა წინაგულში, მარცხენა წინაგულის უგულის ხურში და მე ნორმალური რიტმის აღდგენის დროს შეიძლება არის რისკი იმის, რომ მოხდეს მისი გადასროლა სისხლის მოქცევის დიდ წრეში და უპირატესად ხდება შეიძლება ემბოლიზაცია მოხდეს თავის ტვინის და შესაბამისად გართულებები. ამიტომ აქ ანტიკოაგულანტების თქვათ ესეთი რაციონალური ხმარება ძალიან მნიშვნელოვანია. დიდი მადლობა ბატონო მერაბ მოგზაურობისათვის. ეს იყო გადაცემა ჯანმრთელობის ფორუმმა, მე კი ამით გემშვიდობებით ნახვამდის. სწორი კვება. ჯანსაღი ცხოვრების წესი. ჩვენ ვსაუბრობთ ჯანმრთელობაზე მოწვეულ სტუმრებთან ერთად. საინტერესო თემები, სასარგებლო რჩევები. შექმნით თქვენი ჯანმრთელობის ფორმულა მარიამ უტიაშვილთან ერთად.